Գիրչի մետի թավի սուպլեպիդան բորիս չել ուրուվ գաղգրձելուպս չույն սետերս, մուգի սալմըբի բորիս մանդլոբայի միսաց սրոմիլով գադացեմաշի իմոնած իլավաս, պասադուրի ծուրիլև է բիասե ապասեպս օպոզիթիա, շալվապ ապուաշույլիս միեր գամուցխադեպուլ կոնկուրս, թավումջնոմարիս ծենտրալուր սարճանո կոմիսիս խնձվանելս դեծ էուրեպիս շեսախևտա, ասևի ունդեշևը խոցխացրիլև էպսաց պիրոլիկշի, այի ամաս ստանդակ ավշիրապիտրով վիսավուբրոտ օպոզիթիս ձալիան դիդինաց իլի, թանխտեպարոմ մի ուխեդավատի միսարոմ գամուցխադակ Հազեսանումբիտ, լաչեղև այն սուրլում ու սրասաց ապիրեմ են, այս այսերտի կոնգրետուլի կորկուսի դա պիդեղ իսրաց մամուկամ դինարազեմ դա գիանոսաս, ինանդուլեշի ուել ապտեպիտա առավիս առավս մողուդին եմ իսարով մարդլ արեյալուրա դրայինեսի շեցումիս իմիստուսու արջոնով գաղթես ուպո դեմոկրատիվին ուպո կանքունությունալիանի դա ուպո գամջուրուալ, իսին առապես արգայատի թեպեն իմիստուսում երդկլմայնց անքրպանաշի Եվրոպունի Հատքանդա սուսիս շենտեք, դա առայուս առակսինիս ու լուզիարով, ծեսքոս կոնձվանել դուշեից ուլև այնիսից այնով դուշեից ուլև այն, ապչու են մի վիրեք օբյեկտ ու շեմատ գնոտ բաստատ ամուկտեպել ադամենայց, չյանքիս ավենդերոտ ես մատ ար գամովատ պիզիկուր աչվուզլեպել է, ասեք են ծիրից ուլեմ իզիս կատարեպիտ, վիլ է ադամիան դահաջեր ու մնաշիրով, ծինի աչվուզ է ար նուղաքտեն են մահավինե զեգավլենաս։ Համասոն կավի դավանը, որ հարիս կոնգրետ ուլի պրոյքտի ռոմուզը չչիրդեմ ամանդկան պասուղթտա վեր միրը պրեցագան ուսակրիտը սամնսեզգան, վեցի ծեսքոզգան, նորմալում պասուղց հատու արմուշավով էլ են, հատու արմուշավով դնեն ծինազվեր իմազերով, չյանի պետենան դասում մինիմում շուտասիատաս ադամիանս էմիգրանցոնը սաց ապսխնի սուպրեղա նոգոն է միգվեց ամարդիս աշոլ է բարով մի եգոտ արջան է շիրոնացելովա, պեսաց թավս արիդեպ են պասուղցա, զորադատ չվենքի ուղտեմիտ մոտիվացիաս դուրատոմ առածլով էր անպաս Հատոմ շեզլով արունդով դետրով ամադյամենում արջոնև շեմ յուրոր մոնացելով ասինանդու է շամնդու պացուրկ արիսիսով, ուծգոյ չին կոպի կարտվել է միգրանտ է բիարենիսին է իսաց ուերծուկև ասուսի, իսաց ուերծուկև ավատի մոսկի բատադաշինելով Հանքորդնիկան սաշովարձերացոր է ադամենի վիրատպան ու ուգմա պոպուլարյան ինտարուգիտ ումելից դես ավիսակատիտովոշի շեսամամիսար ու ամրավի պրոբլեմոգոգս, ու ամրավի ռոբլեմոգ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 
გახსნა გარკვეულ თანხებთან არის დაკავშირებული და სწორედ ამიტომ არიდებს მართველი პარტია თავს აი ამას. კიდევ ერთი საინტერესო ასე ვთქვათ, ცვლილებაზე ისაუბრეს მართველი პარტიის წარმომადგენლებმა, ეს არის მაჟორიტარების დელეგატებით ჩანაცვლება და ასევე დაწესებული 40%-იანი საარჩევნო ბარიერის გაუქმება მაჟორიტარი კანდიდატებისათვის. აი, რას მოიტანს ეს ცვლილებები და რატომ გადაწყვიტა ამ ცვლილებების გატარება მართველმა პარტიამ ამასაც ვისაუბროთ. პირველ რიგში მარგუმეც უნდა უპასუხო, რომ რაღაც თანხებთან არის დაკავშირებული საზღვარგარეთ უბნების გაცნა, რა თქმა უნდა, უბნების გაცნა ასევე დაკავშირებულია თანხებთან საქართველოში და თუ მინდა მისული მაინც და მაინც არჩევნებზე დავძლოთ, საერთოდ უნდა ჩავატარებთ არჩევნებს, ის რომ 102 მილიონს ვაძლევ ყოველ წელს საზოგადოებრივ მოწყობას არხს, რომელსაც ძალიან ცოტა ადამიანი უყურებს და უამრავ ფუსხალჯან 1000 იდიოტობაში მინიმუმ 7 მილიარდი შემიძლია 20 წუთში დაუთვალო ბიუჯეტიდან რაში იხარჯება სისულელში. ამდე ფუსხალჯავთ იდიოტობაში და მაინც და მაინც ზოგავთ მაშინ და იმ ადამიან ანუ ოცა არჩევანია გასაკეთებელი და იმ ადამიანებზე, რომლებიც ამ ქვეყნის ეკონომიკას ასოცხლებენ, რაც რა თქმა უნდა არ არის სწორი. რაც ეხება იმ დაანონსებულ რეფორმებს,
ქვამა მოკანდინაძე სიტყვა დელეგატი, თუმცა შემდეგ თქვა რომ ანგანოს აუცილებლად მიიღოთ, მაგრამ შეიძლება სიტყვა დელეგატი შეიცვალოსო. პირველში მაჟორიტარული სისტემა იყო ის სისტემა, რომელზეც იდგა ქართული ოცნება ნაწილობრივ არჩევნების მოლოდების დროს, ეხლა როცა სულად პროცესული იქნება და მაჟორიტარული აღარ ყავს, როცა ადგილობრივ ფეოდალებს ჭირდებათ რაღაცნაირი დაკმაყოფილება იქ მაგალითად რომელიმე რეგიონში ადამიანი თუ იტყვის რომ მე ქართული ოცნების წელში 55 ვარო, არავის სათავეში არ ჩააგდებს და ეხლა მოუფიქრეს ასეთი პოსტი, დელეგატები იქნებიან, იტყვიან დელეგატები რაც და ადგილობრივს მოატყობენ, თითქოს მათ უფრო მაგრად ეხებათ კონკრეტული ადგილის და რეგიონის და ყოფილი სამაჟორიტარო ოლქის პრობლემები, ვიდრე დანარჩენ პარლამენტარებს, რაც არის აბსოლუტური სისულელე, არანაირი საკანონმდებლო ბერკეტი არ ექნებათ მათ, რომ რომელიმე კონკრეტული რეგიონზე უფრო მეტი უფლება უცილება განახორციელონ, ვიღაც თუ კონკრეტული ქალაქიდან არის რაღაც რაიონიდან არის, მას შეუძლია რომ რა თქმა უნდა უფრო მეტად წარმოჩეს პრობლემი წინ, თუმცა საკანონმდებლო და ადგილობრივი ხელისუფლების გამიჯვნა არის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი, რასაც ქართული ცნობა ყოველთვის ერთმანეთში უროსხმობდა და ადგილობრივი ქართული საჩვენებზე რაღაც მასშტაბურ საკანონმდებლო ცვლილებას პირდებიან და საპარლამენტო არჩევნებზე ადგილობრივი პრობლემის მოგვარებას, რაც რა თქმა უნდა კიდევ ერთი ტყუილია. მეორე და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ცვლილება, რაც დამიანოსა საბესის 40%-იანი ბარიერი აღარ იქნება, ყოველთვის უკვე ადგილობრივი თვითმფრინავის საჩვენებზე რაც შეიძლება ნიშნავდეს ასევე მათ არ აქვთ ისი მედი, რომ უმრავლესობით მოვლენ ხელისუფლებაში და იმზადებენ გზას შემდეგ რაღაცნაირად ადგილობრივი თვითმფრინავის საჩვენებზე უფრო მარტივი იყოს მათთვის გამარჯობა. სინამდვილეში 40%-იანი ბარიერი იყო ძალიან კარგი ბარიერი, შენ თუ სამაჟორიტარო ოლქს უნდა წარმოადგენდე, ანუ 100% ადამიანებს თუ უნდა წარმოადგენდე, პირველ ტურში 23% ვერ უნდა იგებდე და საჭირო უნდა იყოს მეორე ტური, როცა მრავალი ადამიანი და საჭირო შემოწმებას იქ ან შოვანის გაკეთება თულია და შეიძლება ხმები დაიფანტოს, ამიტომ არის საჭირო მეორე ტური იმ ხალხისთვის, ვისაც არ ექნება 40%-ზე მეტი ფარდაჭერა, რომ საბოლოოდ მოსახლეობა ჩამოყალიბდეს და საბოლოო არჩევანი გააკეთოს. სწორედ ეს გვარი იყო იმის საფუძველი, რომ საბუთავოზე, სადაც მე ვიყავი ერთიანი ოპოზიციის კანდიდატი, ის ჩატარდა მეორე ტური და ეხლა, რა ვიცი, ამ ლოგიკით აღარ ჩატარდებოდა მეორე ტური 38%-ი არის მაშინ შემა კონკურენტმა პირველ ტურში და ეხლა უნდათ რომ ესეთი რაღაცა უხერხულობები მაშინ ხოსენადროში უხერხულობა შეექმნათ, უფრო მეტი ფული ექნათ დასახარჯი ერთ კონკრეტულ სამაჟორიტარო ოლქზე, ვიდრე ფიქრობდნენ და უფრო მეტი დრო და მათ რაღაცა ძალაუფლების მის წალი შეუდგა და შესაბამისად აღარ უნდათ რომ ასე მოხდნენ და უფრო უნდათ რომ გაიადგილონ სინამდვილეში საკრებულოებში მოხვედრა და მაჟორიტარების გაყვანა, რაც რა თქმა უნდა საშიშველება, როცა ხელისუფლება რა 9.9 ექვს ევროკავშირის შენთვის მოცემული და იმის ნაცვლად რომ მიიღო რეფორმები, რომლებიც ამ 9.9 შესრულებაში დაგეხმარება, იღებ რეფორმებს, რომლებიც დაგეხმარება შენი ძალაუფლების და შენი სკამის შენარჩუნებაში, რა თქმა უნდა ცუდია, თუმცა ისეთ ქვეყნად გადაგოციეს, სადაც უკვე ესეთი დეტალებისთვის ყურადღების მიქცევა და ამაზე ყოველი ჭირს, რადგან ზოგადად ყველაფერი სულად არის და უამრავი პრობლემაა და სასამართლოში კლამია და უბრალოდ მიხვდები რომელ პრობლემაზე უნდა ვლაპარაკო, სადაც ყოველი ქეხის თავზე რაღაც პრობლემაა. და ის ამ შეჯამება რომ გავაკეთოთ ერთგვარი ინფონზე რა ცვლილებებსაც აანონსებს და ატარებს მართული პარტია, ის ასე ვთქვათ ამზადებს საარჩევნო გარემოს, რომელიც მასზე იქნება მორგებული. როგორ ფიქრობთ, რა ვითარებაში ჩაივლის არჩევნები? ეხლა იწევა უკვე ტემპერატურა საწევა და მგონია რომ წინა საარჩევნო პერიოდი იქნება საკმაოდ ცხელი, საფხულის და ამატება ყველა პრეზიდენტ ზოგადად არჩევნები ჩაივლის საკმაოდ მაღალი ტემპერატურის პირობებში. მზად უნდა იყოს ამის ოპოზიცია, ზოგადად ესეთ ქვეყანაში, ესეთ სიტუაციაში, თუ მინდა რომ პოლიტიკოსი იყო და თუ მინდა რომ ოპოზიციონერი იყო, ნიშნო და ლაზათი უნდა კონდეს, რომ რაღაც ეს გაუძლო და მინიმედი მაქვს ყველა ოპოზიციონერი ამ რწმენა წარმოგვიდგენით მოძრაობს არჩევნებზე და მზად არიან ყველაფრისთვის, მე და ჩემი პარტია მზად ვართ. ასე უამრავჯერ რაღაცა ჩვენზე იყო წამოსული მათი პროპაგანდის მიაღვარი და მათ შორის პოლიციელები და მოსამართლეები, რომლებიც ჯარიმებს ჩვენთვის არ უშვნელებდნენ, მაგრამ მაშინაც არ შეჩვენებია და ეხლაც მგონია, რომ როცა გამარჯვებასთან ახლოს ვართ, მით უმეტეს ესეთი რაღაცებით ვერ შეგვაშინებდი. საბოლოოდ აი თქვენ როცა საუბრობთ, რომ მათ უნდა მოიგონ საარჩევნო გარემო თავენთავზე, მაგრამ დიდი ხანია საარჩევნო გარემო მოიგდეს თავენთავზე და როცა საქართველოს მოსახლეობას ამის შესახებ უყვებით, ისინი როგორ შეიძლება წარმოვიდგინოთ, როგორ შეიძლება არსებობდეს ხელისუფლება ამ ქვეყანაში, რომელიც არჩევნებს თავის თავზე არ მიიღებს და ეს ყველაფერი იმის გვალია, რომ ერთი მართველი ყავს და ერთი პოლიტიკური გუნდი და ერთი ადამიანი მართავს ყოველთვის ამ ქვეყანას, არის ნახინჯი პრაქტიკა, ერთმართველობა, რომელიც აუცილებლად უნდა მოსყოთ, როგორ კარგი კაცის ადგილი იყოს ერთმართველი, არ შეიძლება ნებისმიერ შემთხვევაში ჩარევში გაიქცევა
რაღაც მომენტში ჩვენ თუ მინდა რომ ევროპული ოჯახის ნაწილი გავხდეთ, მაგას არავინ არ მოვა და არ გვაჩუქებს და ფუქსოზე დაწერილს არ მოგვიტანს. ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ ჩვენის ყველა დახმარების გარეშე და ამისთვის პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი წინგადადგმულა ბიჭი იქნება ის, რომ ისტორიაში პირველად ყავდეს კოალიციური ხელისუფლება, როცა ერთი ადამიანის ჯიბეში და ხელში არ არის მოქცეული ყველა სახელმწიფო შტო. ხელისუფლების დანაწილების პრინციპი ევროპული იდეაა და ჩვენ უნდა გავაკეთოთ ცხრა პუნქტში რაც წერია, არის ეს იდეა, რომ დავფანტოთ ბევრ ნაწილად და საბოლოო ჯამში თუ ისინი არასრულებენ რეფორმებს, ჩვენ შეგვიძლია არჩევნებზე ქართველმა ხალხმა შევასრულოთ მათ ნაცვლად და უბრალოდ ერთ ადამიანს და ერთ პოლიტიკურ ჯგუფს არ მისცეთ მთელი ძალაუფლება. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გითხრათ იმისათვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა და გემშვიდობებით ნახვამდის.